სტრატეგიული ობიექტი და სტრატეგიული პროექტი, როგორც ამას ეკონომიკის სამინისტრო მიუთითებს, ძალიანაც კონფიდენციალურად დაიწყო და ხორციელდება. ჩვენ არ ვიცით დღემდე როგორ შეირჩა კომპანია ინკა. ჩვენ არ ვიცოდით რა პირობებით იყო გაფორმებული შეთანხმება სახელმწიფოსა და ინკას შორის. ჩვენ დღემდე არ ვიცით ისეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტები და ეს არის პირველი კითხვა ქალბატონ ათიასთან. სადარი ხელმისაწვდომი საქართველოს ფინანსთა სამინისტროს დასკვნა, სადარი ხელმისაწვდომი იუსტიციის სამინისტროს დასკვნა და უკვე გახსენეს ხარჯსარგებლიანობა დოკუმენტი, რომელიც არის მთავარი დოკუმენტი და უნდა იყოს მომზადებული, ის არავის არ უნახავს, თუ ის არის ხელმისაწვდომი, გვითხარით სად. მაღალი ალბათობით ეს შეთანხმება არის საჯარო სახელმწიფოებრივი ინტერესების დათმობით დადებული კერძო კომპანიის სასარგებლოდ და ყველა პუნქტი, რომელიც ამ შეთანხმებაში არის დავეცდები, ამაზე კითხვები დავსვა, ამას მიუთითებს და არც ერთი მუხლი საწინააღმდეგოს არ აჩვენებს. რატომ მოაწერა სახელმწიფომ ხელი ამ შეთანხმებას იმ პირობებით, რა პირობითაც ის არის დადებული? პირველი საკითხი არის ნამახვან ჰესის პროექტის კავშირი ენერგოდამოუკიდებლობასთან. შეთანხმებით ძალიან ცხადად წერია, რომ ინკას 15 წლის შემდგომ აქვს სრული უფლება განკარგოს თავისუფლად ელექტროენერგია, მათ შორის გაიტანოს სრულად ექსპორტზე. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, შეთანხმება ყველა ნაწილში სრულად მთავრობას აზღვევინებს, როგორც პოლიტიკურ, ასევე კომერციულ და ბიზნეს რისკებს. ეს რას ნიშნავს? რომ ენკასთვის ეს არის წაუგებელი შეთანხმება, ანუ არ არსებობს ბიზნეს რისკი, რომელიც ენკამ გასცია, ყველა მათ შორის ბიზნეს რისკები დაასხია სახელმწიფომ. ფორს მაჟორის ნაწილში, სამართლის საგადასახადო ცვლილების, ბაზრის ცვლილების ნაწილშიც კი საბაზრო რისკები დაასხეული აქვს მთავრობას განუსაზღვრელი ოდენობის თანხებით. და მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებისთვის ცხადი იყოს, რაზე ვსაუბრებთ, ხელშეკრულების შეწყვეტის რეგულაცია. ნახეთ რა წერია შეთანხმებაში. ხელშეკრულება წყდება ენკას გამო თუ მთავრობის გამო? ალბათ კარგი კითხვაა, დავსვათ, ვინი ხდის ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში, ორივე შემთხვევაში ხდის სახელმწიფო. ანუ ეს არის მთავარი პრობლემა. მთელი ეს დრო სახელმწიფო პირდაპირ უკვე მანიპულირებდა დასაქმების მყარი გარანტიებით და მათ შორის სამინისტრო ამბობდა, რომ ეს პროექტი დაასაქმებს ადამიანებს დამაჯერებლად, თუმცა შეთანხმების ტექსტი სრულიად სხვა რამეს ამბობს და ამბობს რას, რომ არანაირი ვალდებულება და ეს უკვე აღიარა სამინისტრომ, არანაირი ვალდებულება ინკას არ აქვს აღებული, რომ დაასაქმებს საქართველოს მოქალაქეებს და მთელი რიგი პირობები უდევს, რა პირობებშიც ის დაასაქმებს, თუ მათ ექნებათ კვალიფიკაცია და თუ ისინი ყველაზე იაბშრომას დათანხმდებიან, მხოლოდ ამ შემთხვევაში მოხდება მათი დასაქმება. ანუ ეს რას ნიშნავს? ერთი, რომ სახელმწიფო მთელი ეს დრო უბრალოდ იტყუებოდა და არანაირი გარანტია ინკას ამაზე აღებული არ ჰქონდა და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ სახელმწიფომ ხელი მოაწერა რა შრომით ექსპლუატაციის პრაქტიკის გაგრძელებას, რაც ისე და ძალიან დიდი პრობლემაა ხო ამ ქვეყანაში. ანუ მან ენკას უთხრა, რომ დაასაქმე, თუ კვალიფიკაცია აქვს და მაღალი ალბათობით ეს იქნება დაბალი კვალიფიკაციის მქონე მუშახელი და დაასაქმე ყველაზე იაფად. ეს არის შრომით ექსპლუატაციის პრაქტიკის წახალისება ჩვენი აზრით. არც ერთი მყარი გარანტია სოციალური დაცვის ხელშეკრულებაში არ არის. ანუ არც ერთი ფალდებულება ენკას სოციალური დაცვის მიმართულებით, მიუხედავად იმისა, რომ ეს რიტორიკის ნაწილი არის ენკასიც და სახელმწიფოსიც, ხელშეკრულებით აღებული არ არის. ბევრი კითხვა დავსვით, მაგრამ მთავარი კითხვა ყველა ამ პირობაზე გვინდა პასუხი და ერთიანობაში რატომ მოაწერა სახელმწიფო ხელი ესეთ ძიმე შეთანხმებას, ძალიან უსუბუქად რომ ვთქვათ. მადლობა.